ერთხელ ვიყავი პატარა გოგო მომიტანეს სახში ციგნი რამდენიმე ტომისგან შედგებოდა ციკლი იყო ერთგვარი ერქვა ამერიკული ლიტერატურა და თავდავიწყებით ვკითხულობდი მე გავგიჟდი ამ ციგნებს აქ არაჩვეულებრივი ავტორების არაჩვეულებრივი რომანები იყო ბედნიერი ვიყავ და მათ შორის იყო რომანი რომელსაც ერქვა უმოკლავ ჯაფარას და მისი ავტორი იყო ჰარპერ ლი მე ვიყავ ძალიან პატარა გოგო და თავში აზრად არ მომცვია რომ ჰარპერ ლი არის გოგო არ მიფიქრი მე არ ვიცოდი რქალის დაწერილი და ეს იყო იმდენად მაგარი ციგნი პირველი წაკითხვა არ ვაკმარე იშვიათად ხდება ხოლმე ხო რომ დაამთავრებ ციგს და ისე უბრუნდები ისე კითხულობდი და ფიქრობდი რომ რა მაგარი ბიჭი უნდა იყოს ეს ვიღაც ჰარპერ ლი რომ იცის როგორია სამყარო როდესაც ხარ პატარა გოგო როდესაც მაგრა გეამაყება мама და мама ყავს გმირი როდესაც აი ყველაფერს ერთგვარად ქვემოდან ზემოთ უყურებ და ჯერ კიდე არ იცი, მეც არ ვიცოდი მაშინ, რომ არსებობს განსხვავება იმის გამო, რომ ვიღაცა არის უფრო მუქი ფერის სკანის მატარებელი, ვიდრე გაგშენ. რომ ვიღაცა, რომელსაც ბუას ეძახის იმდროში, ძალიან კაი ტიპია და მე არ ვიცოდი, რომ ასეთი კარგი ბიჭი იყო. როცა ჯერ არა აქვს მნიშვნელობა, გოგო ხარ თუ ბიჭი, ადამიანი ხარ, პატარა ადამიანი და სამყარო გეუბნება, ხო, ყველაფერი ძალიან კარგად იქნება, იმიტომ რომ мама ყავს ატიპოს ფინჩი. ძალიან გვიან გავიგე, რომ ჰარპერ ლი ყოფილა გოგო. ძალიან კარგი გოგო. არაჩვეულებრივი. მერე წავიკითხე უკვე მერე ჭორები იმის შესახებ, რომ ვიღაც დიდები იბრალებდნენ, რომ მათ დაწერეს. რა საინტერესოა, თუ კი ასე წერა შეეძლოთ, თავიანთი სახელით და გვარად არ დაწერეს ასეთი კარგი რომანი ფარჩად მაგაცები. უკვე ჰარპერ ლი მომოკლავ ჯაფარას. მე მგონი ეს არის წიგნი, რომელიც დედამიწაზე წერა კითხვის ცოდნე ყველა ადამიანს უნდა ქონდეს საკითხული. გულწრფელად ვამბობ, საბალდებულოდ წასაკითხი წიგნია ჩემი ღრმარწმენით და მისი ერთ-ერთი ყველაზე დიდი ღირსება არის ის, რომ ის დაწერა გოგომ, რომელსაც ერქვა ჰარპერ ლი.